კლინიკიდან გაქცეული პატიმრები დააკავეს დეტალები ოპერაციის შესახებ არ ზუსტდება. იუსტიციის მინისტრმა დღეს მადლობა მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუხადა და თქვა, რომ დამნაშავეებს ახალი სასჯელი აუცილებლად დაემატებათ. Რაც შეეხება ძველ სასჯელებს, ვრცელდებოდა ცნობები, რომ პატიმრები დაჭრაში, ქურდობასა და ნარკოდანაშაულში იყვნენ მსჯავრდებულები. Ფორმულამ გაარკვია, რომ ერთ-ერთი პატიმარი ნიკა თოიძეა, ის 2021 წელს ნუცუბიძის პლატოზე თავდასხმისთვის დააკავეს. Მსჯავრდებულია არასრულწლოვანის გულის არეში დაჭრის ფაქტზე. Მსჯავრდებულები კლინიკიდან გუშინ გაიქცნენ, რის შემდეგაც მათ იუსტიციის მინისტრმა დაბრუნებისკენ ტელეეთერით მოუწოდა. Გაქცეული პატიმრების საქმეზე ასევე დაკავებულია საბადრაგო ჯგუფის უფროსი, მონაწილეობდა თუ არა ის გაქცევის სქემის შემუშავებაში. Ეს ახლა ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, თუმცა მანამდე გიორგი კვიჟინაძე მოგვიყვება. Რა ვიცით გაქცეულების დაპატიმრების ოპერაციაზე? გიორგი, პირველ რიგში დავაზუსტოთ, ისინი ნამდვილად დააპატიმრეს თუ შესაძლოა პატიმრებმა რატი ბრეგაძის მოწოდება გაიზიარეს და თავად ჩაბარდნენ? Ეს არის საინტერესო, სწორედ რატი ბრეგაძის მოწოდება გაითვალისწინეს ჩაბარებასთან დაკავშირებით, თუ თავად დააკავა ძალოვანმა უწყებამ. ბუნებრივია, რატი ბრეგაძემ ცოტა ხნის წინ გააკეთა კომენტარი და ამ დეტალებზე არ უსაუბრია. Მან არ თქვა თუ სად მოხდა გაქცეულების დაკავება, მაგრამ ჩვენ გავარკვიეთ, რომ ერთ-ერთი დაკავებული ნიკა თოიძე, რომელიც 2021 წელს ნუცუბიძის პლატოზე დაჭრის საქმეზე იყო მსჯავრდებული, მისი დაკავება მოხდა მცხეთაში ოპერაციას და სამძებრო სამუშაოები სწორედ ცხეთაში მიმდინარეობდა. აღნიშნული დაგვიდასტურა თავად თოიძის მამამ, რომელსაც ვესაუბრეთ. მამა, დაკავებულის მამა, არ საუბრობს სხვა დამატებით დეტალებზე. მისი თქმით, არ გააჩნია ინფორმაცია თოიძე მარტო იმყოფებოდა დაკავების დროს, თუ გაქცეულ ორ პირთან ერთად იმყოფებოდა ის და მასთან ერთად დააკავეს ისიც. რაც შეეხება ადგილობრივებს, ჩვენ იმყოფებოდით ნიკა თოიძის სახლში დედამისთან, რომელმაც კარი არ გაგვიღო და ჩვენთან საუბარი არისურვა, თუმცა კარს მიღმა ჩვენ შორის შედგა მცირედი კომუნიკაცია. Რაც შეეხება მეზობლებს, მეზობლები ამბობენ, რომ გუშინ საღამო საათებში მათ შენიშნეს საცხოვრებელ კორპუსში სამართალდამცველების მობილიზება, თუმცა არ იცოდნენ და არ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ აღნიშნული სამართალდამცველების მობილიზება უკავშირდებოდა ნიკა თოიძის გაქცევას კლინიკიდან და მათ არ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ სამ გაქცეულს შორის ერთ-ერთი ნიკა თოიძე იყო. Რაც შეეხება თავად თოიძეს, ის 2021 წელს დააკავეს სამართალდამცველებმა და როგორც ცნობილია, მან ცივი არაღით 17 წლის ბიჭი არასრულწლოვანი გუნკერდის არეში დაჭრა. საკმაოდ მძიმე იყო მაშინ დაჭრის ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუმცა საბედნიეროდ ის გადარჩა. Თქვენ შულთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, როგორც გავრცელდა ინფორმაცია, სამი გაქცეულიდან ის ერთ-ერთი იყო. Да, потом закавებულია, ცხეთაში დააკავეს და მეტი არაფერი არ უცი. Марто იმყოფებოდა თუ მათთან ერთად იმყოფებოდა, ისთან ერთადაც გაიქცა. Батоно, მეტი არაფერი არ უცი. Кабодонებელა სამართ. Თქვენ ხართ კაბოდონებელო? Ара. Ара, ის ახში? Ვინც? გიორგი გუშინაძე. Ხო, მაგრამ და ამბობ. Მე ჟურნალისტი ვარ. Ага. Кабодонებელა, კითხები გვაქვს რამდენიმე. Полиция რომ იყო თქვენთან მოსული წუხელ, ამაზე გვინდა რომ გკითხოთ. თქვენი корпуსის გარშემო პოლიცია, ნუ ტრიალებდნენ, ნუ ძალიან ბევრნიოდა. იბარა, რაში მაგითვიღო, ცივი ხა ტელევიზორში დაუგონიათ ხალხს, მაგრამ ჩვენ რა ვიცით, ახლა მაგი იყო თუ ვინ იყო ხცეული. ესე როდის ნახეთ ბოლოს ლევა? Лена, гуши, садарбазос гуди. Исис гуда садарбазос. Гуши, асе шуда нашуа, шуа дрезе утро. Რაც შეეხება სხვა გაქცეულებს და უკვე დაკავებულებს, ჯერჯერობით მათი ვინაობა უცნობია, თუმცა ცნობილი ხდება თუ რა რისთვის იხდიდნენ ისინი სასჯელს. ეს არის ნარკოდანაშაული და ქურდობა. ამ ეტაპზე ეს ინფორმაცია გვაქვს ორ გაქცეულთან დაკავშირებით. სხვა დამატებითი დეტალები არ ვრცელდება. ამ საკითხზე არ საუბრობს თავად იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე, რომელმაც ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება და კომენტარი მედიასთან. ის არ აკონკრეტებს
თუ სად მოხდა გაქცეულების დაკავება, თუმცა როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ნიკა თოიძის დაკავება მოხდა მცხეთაში, რაც შეეხება დანარჩენ ორ ჯერჯერობით უცნობია, ზუსტად ისინიც ნიკა თოიძესთან ერთად იმყოფებოდნენ თუ სხვა ტერიტორიაზე მოხდა მათი დაკავება. რატი ბრეგაძე ასევე მადლობას უხდის შინაგან საქმეთა მინისტრს თანადგომისათვის და მუშაობისათვის, მინისტრმა ასევე არ გამორიცხა, რომ შესაძლოა ბრალდებულ პირთა წრე გაიზარდოს და ახლა სწორედ გამოძიება სწავლობს, ხომ არ ეხმარებოდა ვინმე პატიმრებს გაქცევაში და რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის უკან, ვინ მფარველობდა ასევე მათ გაქცევის შემდეგ. ბევრ ფაქტზე და გარემოებაზე არ ვისაუბრებ, იმ მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ ახლაც მიმდინარეობს გამოძიება, ტარდება საგამოძიებო მოქმედებები. ერთადერთი, რაც შემიძლია ამ ფაქტთან დაკავშირებით გითხრათ, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ დაკავებული თბილისში, თბილისთან საკმაოდ ახლოს დავაკავეთ. ერთი ადამიანი ცოტათი ადრე, ორი ოდნავ მოგვიანებით. რა არის მთავარი? მთავარი არის ის, რომ სისტემამ აჩვენა კრიზისული სიტუაციის მართვის ბრწყინვალე უნარი კოლეგა უწყებასთან ერთად და ეს ადამიანები, რომლებმაც ჩაიდინეს დანაშაული და ამისთვის იხდიდნენ სასჯელს, შემდგომში კიდევ დამატებით დანაშაული ჩაიდინეს. თქვენ იცით, რომ ეს ქმედება გათვალისწინებული არის სისხლის სამართლის კოდექსით და გეთანხმებით. მათ დამატებით დაეკისრებათ 6-დან 8 წლამდე სასჯელი. ამის შესახებ იმსჯელებს, რა თქმა უნდა, სასამართლო. Როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ერთი გაქცეული იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებმა მალევე დააკავეს, ანუ შედარებით უფრო ადრე დააკავეს და როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ასევე მასთან ერთად იმყოფებოდა კიდევ ორი გაქცეული. და სწორედ ამ დაკავების სპეცოპერაციის დროს სამართალდამცველებს ეს ორი, რომელიც შემდგომში უკვე ცოტა მოგვიანებით დააკავეს, დაკავების ოპერაციის დროს გაექცათ. რაც შეეხება კიდევ ერთ დაკავებულს, ეს ეს არის საბადრაგო სამსახურის თანამშრომელი, მას უკვე ბრალი ოფიციალურად წარუდგინეს. სავარაუდოდ სასამართლო უახლოეს პერიოდში იმსჯელებს აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე. რაც შეეხება თავად მომხდარ ფაქტს, ის შუა დღის საათებში მოხდა, გუშინ დაახლოებით დღის 2 საათზე, როდესაც პენტენციური დაწესებულებიდან კლინიკაში სამი პატიმარი გადაიყვანეს გამოკვლევების მიზნით და ისინი კლინიკაში შესულებიც კი არ იყვნენ, როდესაც გაიქცნენ და მიიმალნენ და დღეს დააკავეს სამივე მათგანი.